1240 წინ ინფიცირებული და 23 დაღუპული ასეთია საქართველოში H1N1 ვირუსის გავრცელების შედეგები. დაავადებათა კონტროლის ცენტრში აცხადებენ, რომ ვირუსის გავრცელების ტემპი იკლებს. ამის მიუხედავად მედიკოსები მოსახლეობას სიფრთხილისაკენ მოუწოდებენ. ექიმების განმარტებით ხორის გრიპის მეორე ტალღა თებერვლის შუა რიცხვებშია მოსალოდნელი. ამ დროისათვის ისევ მძიმეა 5 პაციენტის მდგომარეობა, აქედან 4 ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში მკურნალობს, 5-ვე მათგანი ხელოვნური სუნთქვის აპარატზეა მიართებული. ამ ეტაპზე სიტუაცია სრულად კონტროლირებადია, შემთხვევების საგრძნობი კლება, მაგრამ არ არის გამორიცხული თებერვალში, თებერვლის მეორე ნახევარში შემთხვევათა ახალი მატების ტალღა, რომელიც ალბათ ისეთი სიდიდის და მოცულობის არ იქნება, როგორც პირველი.